მოგესალმებით ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის იშლება კლასიკური ტარო, ტარო რაიდერ ვეითის ასე თემაზე. ჩვენ ირგვლივ ადამიანთა გარემოცვა, სიტუაცია. Რა ენერგეტიკა ტრიალებს, რა სულისკვეთება ტრიალებს, რამდენად დადებითად არიან ჩვენს მიმართ განწყობილი აი ეს ადამიანები. Ან კონკრეტულად ის ადამიანი, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა. Აბა ვნახოთ, შევხედოთ. Რატო წამოწია ეს თემა? ჩვენ ადამიანებს ძალიან ადვილად შეგვიძლია ერთმანეთს გავუფუჭოთ საქმე, ცხოვრება, დავუნგრიოთ ჩვენი ფიქრებით. Მერე ვაბრალებთ ამას მაგიას, ჯადოს. ჯადოს და ყველაფერიც ეს არის ენერგიები, ხო? Ეს ენერგიები აზრების სახით, აზრების ფორმით იბადება ადამიანის ტვინში. Ჩვენ რომ საუბრობთ მაგალითად ადამიანთან, ხო? Და ვუზიარებთ ჩვენს აზრს, ჩვენს დარდს თუნდაც, ჩვენს წარმატებას. Ჩვენ არ ვიცით ის მიმას რა აქვს გულში, ჩვენ არ ვიცით მას რა ფიქრები უტრიალებს. Შეიძლება სახის გამომეტყველებიდან სულაც ვერ მივხვდეთ ამას. გამოუცელი ადამიანი ამას ვერ მივხვდება. Ამიტომ შური, შურისძიება, ბოღმა, ეს არის ის ენერგიები, რომელიც დისტანციურად მოქმედებს ჩვენს წარმატებაზე, ჩვენს კარგად ყოფნაზე, ჩვენს ჯანმრთელობაზე, ჩვენს ბედნიერებაზე. ამიტომ აკონტროლეთ და ფრთხილად იყავით, ვისთან გაქვთ საქმე, ვისთან იხსნებით, ვის უღებთ გულს. ძალიან ფრთხილად და ფრთხილად იყავით. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, საუბრობთ ძალიან საინტერესო თემაზე. Მე შევეხები არა მარტო ადამიანთა გარემოცვას, არამედ კონკრეტულ იმ პიროვნებასთანაც, რა ხდება, ვისედაც თქვენ ფიქრობთ, ვისანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა. Როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი, რა უნდა, რა სურს, როგორი ფიქრები აქვს თქვენს მიმართ, ხო, ნახოთ. Ანუ დაფარული ფიქრები, დაფარული ზრახვები, რაც თქვენ უნდა იცოდეთ. Დაფარული ფიქრები და დაფარული ზრახვები თქვენს ირგვლივ მყოფ ადამიანებში, რაც უნდა იცოდეთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ გეცნოთ ეს ინფორმაცია და ძალიან საჭირო და ძალიან დროული იყოს ეს ინფორმაცია თქვენთვის. მოდით შევხედოთ. Პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: როგორ გრძნობთ თავს თქვენ იმ სიტუაციაში, იმ ადამიანთა გარემოცვაში, რომელშიც იმყოფებით ახლა? ფიქრიანი. გზას ეძებთ, ეძებთ გამოსავალს, როგორ დააღწიოთ თავი. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა კონკრეტული პიროვნებების, ვინც ახლა მიყურებთ. ვისაც აქვს ძირითადად აი ეს პრობლემა, როგორც ეტყობა თქვენ ძალიან ბევრი ხართ, ვინაიდან აი თქვენთვის წამოვიდა ეს ინფორმაცია, აი ასეთი, უმრავლესობის მიხედვით. მოდით ვნახოთ ახლა კონკრეტული პიროვნება, ვისთანაც გაქვთ თქვენ ურთიერთობა. ხო, შეიძლება ეს იყოს მაგალითად დედა, მამა, და, ძმა, ან უახლოესი ნათესავი, ან უახლოესი მეგობარი, შეყვარებული. ვნახოთ, აბა, ვნახოთ, როგორ, რა განწყობით არის თქვენს მიმართ ის კონკრეტული ჩაფიქრებული პიროვნება. ჩაფიქრებული პიროვნება, რა განწყობით არის თქვენს მიმართ, რა ფიქრებით არის თქვენს მიმართ. ნახოთ, შევხედოთ. კონკრეტული პიროვნება. Ეხლა აქ ნახეთ რა ხდება ქალების შემთხვევაში. იშლება ორივე სქესის წარმომადგენლებისთვის, როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. ქალების შემთხვევაში თქვენთან ძალიან კარგად არის აი ეს ქალბატონი, რომელიც ზრუნავს თქვენზე, რომელიც ზრუნავს თქვენს კეთილდღეობაზე, თქვენს ბედზე, თქვენს ბედნიერებაზე. შეიძლება იყოს დედა, შეიძლება იყოს უახლოესი მეგობარი. რაც შეეხება მამაკაცებისთვის ინფორმაციას თქვენთან მიმართებაში, აი ეს ქალბატონი თქვენზე ზრუნავს, თქვენზე ფიქრობს, მას სურს თქვენგან შვილი, ან და არის პერსპექტივაში შვილი, რომ დაფეხმძიმდეს თქვენგან, აი ეს ქალბატონი მოკლედ შეყვარებულია თქვენზე და თქვენთვისაც ძალიან ძვირფასია ეს ქალბატონი, როგორც იმპერატრიცა ისე ამოვიდა. მოდით ახლა ვნახოთ ჩვენ
ქალებისთვის პირველი ვარიანტი. ქალბატონებისთვის პირველი ვარიანტი თქვენი გარემოცვა. თქვენი გარემოცვა ამოვიდა ესეთი. თქვენი გარემოცვა. ნახეთ თქვენს გარემოცვაში პრიორიტეტი უჭირავს აი ამ ადამიანს. Am adamians romelic gulși gavt, romelic aris martlac untaurezi sapikrali tkuen tuis. Abav nahot am adamians, echa čave githot. Mim dinareob sajaro gashla, daros arxe. Mim dinareob sajaro gashla. Veršek virdebitrom, ez informatsia rezonirdeba. Elas mimart, ramdinetac daros arxe gamoc eriliak. Zalien beur adamians. Da, visat ecnova ez informatsia, visat chorobasat mie sadageba, ai mistuis aris ez informatsia. Ez egi, tkvens gare mocvashi, gansak utrebit mnishnovovania, tkventvis aihla amet apse aies pirovneba, kalbatonebistuis informatsia, pirveli varianti kalbatonebistuis. Vnachot aba shevegit hot am pirovnebis pikrebi da ganskoba tkvens mimart. Pikrebi da ganskoba. Ragaț nerviul obse sa damiani nahet, nerviul obașia, tkveni da gargva arunda. Sa obrobt mizgans cobase, aba misi pikrebi mnahot. Misi pikrebi, surst kventan opna, tkventan urtier tobiz gagzeleba. Da schvatașoris, miznis mihz evaț chans adretu guian, mitorot uzis kvertchia. Vnahot aba perspectiva tkveni ahlos opnis, tkveni da ahlovebis. Amistuis unda imokmedot, amistuis unda iaktiurot. Martalia male ver dadgeba ez momenti, magram auzileblat mova. Amistuis saciruat kvenik medeba, aktivoba. Nu, ranairat unda iaktiurot, ez ukoet kvenicit. Shemdek, ამპიროვნების ამდენად მნიშვნელოვანი ხართ, მოდით, მიმდინარეობს საჯარო გაშლა პირველი ვარიანტი ქალბატონებისთვის. ამპიროვნებისთვის, მის გულში როგორი ხართ, მის გულში თქვენ წარმოიდგინეთ ხართ, ცოტა არ იყოს, ცოტა ემოციური და ცოტა დაუნდობელიც. Ცოტა დაუნდობელიც, იმიტომ რომ მას ძალიან ტკივა გული, უფრო სწორად გულნატკენია თქვენგან. Da, ძალიან უკვირს თუ და ეკითხება თავისავს თუ მე მას უყვარ ვარ. Მაშინ რატომ მომეკცა ასე? Რატომ მითხრა ასე და ასე შემდეგ. Მოდით ვნახოთ თუ თქვენ გნებავთ ამ ადამიანთან ურთიერთობის გაგრძელებამ, თქვენი ნაბიჯები როგორი უნდა იყოს შეხედოთ. თქვენი ნაბიჯები, აქ არ ჩანს თქვენი ნაბიჯები. თქვენ ნაბიჯის გადადგმას არაპირებთ. არაპირებთ. Ასე დაკარგავთ ამ ადამიანს. Ნახოთ თქვენი სურვილი, რამდენად არის თქვენი სურვილი, რომ ამ პიროვნებასთან ურთიერთობა გაგრძელდეს. Რამდენად არის თქვენი სურვილი, რომ ამ პიროვნებასთან ურთიერთობა გაგრძელდეს. Თავისებურად თქვენც აქტიურობთ, ნახეთ. Magram აქ ჩანს უფრო ნერვიულობა, უფრო ემოციურობა. Da, თქვენ უფრო იმაზე ბრაზობთ და იმაზე ფიქრობთ, რომ როგორ თუ ის არ დგავს ნაბიჯს, როგორ თუ მისგან არ ისმის არაფერი. Უფრო ამაზე ნერვიულობთ და უფრო ამაზე მოგდით ბრაზი. Da, ფიქრობთ, ნუ თუ მას ისე არ უყვარვარ, რომ ნაბიჯი უნდა გადმოდგას, ნუ თუ ის მე მელოდება, მას არ უყვარვარ და მე მელოდება, ნუ რაღაც აი ესეთი შეკითხვები გაქვთ საკუთარ თავთან. Modit, ეცით რა არის, რამდენად ძვირფასია ეს ურთიერთობა თქვენთვის შევეკითხოთ. Ეს ურთიერთობა თქვენთვის ძვირფასია და ძალიან კარგად ამჩნევთ ამას და აცნობიერებთ, რომ ძვირფასია. Როგორც ბედი, ისე მოიაზრება ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. Აი ეს პიროვნება, ნახეთ. Აი ეს პიროვნება, როგორც ბედი, ისე მოიაზრება თქვენ ცხოვრებაში. Და თუ თქვენთვის ასეთი მნიშვნელოვანია ეს პიროვნება, მაშინ რატომ ეჯიბრებით ერთმანეთს? Მოდით ვნახოთ თქვენი ნაბიჯის გადადგმა, როგორ შეცვლის ამ ურთიერთობას. Აბა შევხედოთ. თქვენი ნაბიჯის გადადგმა, როგორ შეცვლის ამ ურთიერთობას. Არის ასეთი შეკითხვა. Საქმეც მაგაშია, რომ ნაბიჯის გადადგმის სურვილი გაქვთ, მაგრამ თან საკუთარ თავს ეკითხებით. Vai tu am nabijma ar momitanos is sasurveli shedegi rogorits me minda da kho damrcheba nabiji gadadgmuli ragats ai ese saubrobit tkens tas
დაგშეთ ნავიჯი გადადგმული, რა მოხდა მერე? Რა მოხდა? Აქ არის უბრალოდ პატიმოყარეობა, მეტი არაფერი. Და ვნახოთ თქვენი ნაბიჯის გადადგმის შემთხვევაში ამ ადამიანის, აი ამ პიროვნების ასეთ თანხვედრი ნაბიჯი. Რამდენად მოყვებათ, კი ბატონო? Ამას შეხედეთ. Აი, მის ცხოვრებაში რამდენად ძვირფასი ხართ შეხედეთ. Ამოხვედით როგორც იმპერატრიცა. Თქვენი გადადგმული ნაბიჯი გამოიწვევს მისგანაც მსგავს ნაბიჯს თქვენი ურთიერთობა განახლდება. Დაივიწყეთ ყველაფერი, რაც გითქვამთ ერთმანეთისთვის. Უბრალოდ აი რაღაც პაუზა რაც არის ხო თქვენს აი ამ ურთიერთობაში, ამან დაგანახათ, რომ თქვენ ერთმანეთი გეყვართ, გენატრებათ და რამდენად მნიშვნელოვანი ხართ ერთმანეთისთვის. Აი ეს დაგანახათ. Ამიტომ არის კარგი პაუზა, პერიოდული რაღაცა დისტანცირება, აი როგორც წამალი, როგორც მკურნალი, ურთიერთობის მკურნალი. Აქ სწორედ აი ის შემთხვევა, როცა აი ეს პაუზა არის მკურნალი ურთიერთობის. Შეგიძლიათ ეს გადაუღოთ ამას ფოტო და შეინახოთ. Ეს იყო პირველი ვარიანტი ქალბატონებისთვის და ვისაუბრეთ თქვენი გარემოცვა, ადამიანები ან კონკრეტული პიროვნება, როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი. მამაკაცებისთვის ნახოთ ახლა, მამაკაცებო, თქვენს მიმართ როგორ არიან თქვენს ირგვლივ ყოფი ადამიანები, განწყობილი ან კონკრეტული პიროვნება. კონკრეტული პიროვნება. Რაღაც სიტუაციაში ვერ გრძნობთ თავს კარგად. Მოდით აბა შევეკითხოთ, რა არის ეს? Ჩაქრა. Რა არის ეს, რა სიტუაცია და ვის ეხება? ადამიანთა ჯგუფს, ოჯახს, თანამშრომლებს თუ შეყვარებულს? შევეკითხოთ. აი ეს თქვენი მდგომარეობა როგორ მოიქცეთ? გზებს ეძებთ, გამოსავალს ეძებთ? მამაკაცებისთვის მეორე ვარიანტი. აბა რა სიტუაცია გიშლით ნერვებს, აბა შევხედოთ. გარემოცვა, ადამიანთა გარემოცვა? აბა ვნახოთ, ადამიანთა გარემოცვა. Ара, ადამიანთა გარემოცვაში ძალიან კარგად გრძნობთ თავს. Აქ სხვა რამეშია საქმე, აბა ვნახოთ. შეყვარებული? შეყვარებული? Უფრო შეყვარებული. თქვენი სურვილია რომ გქონდეთ მასთან ურთიერთობა. ნახეთ, აქ ამოხვედით, აი ესე. რაინდის კვერთხები, სურვილით, დაახლოებით, სიახლოვის სურვილით. ნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. შევეკითხოთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აქ ჩანს შეყვარებულები, ნახეთ, როგორ ამოვიდა. მაგრამ დისტანცირებულები ხართ ერთმანეთთან. მანძილია გაზრდილი თქვენ შორის. ორივეს მხრიდან არის სურვილი, მაგრამ რაღაცა გიშლით ხელს. ვნახოთ აბა ეს ბარიერი რა არის. ეს ხომ არ არის შემთხვევით რომელიღაცა მხარეს სიყვარულის ნაკლებობა? ნახეთ, ისევ ამოვიდა აი ეს შეყვარებულები, ზედიზედ ამოვიდა. დაიწყო ყველაფერი თავიდან აი ესეთი ძალიან ისეთი სპონტანური შეხვედრით. როგორც აი ერთი ნახვით რომ შეუყვარდება ადამიანს, მიმდინარეობს საჯარო გაშლა მამაკაცებისთვის მეორე ვარიანტი. ხშირ შემთხვევაში ეს არის უფრო ფიზიკური ლტოლვა. Და მაინც დიდხანს ვერ ძლებს აი ეს ურთიერთობა, ეს როგორი სწრაფი მოხიბლა ერთმანეთით. როცა სწრაფად მოეწონებათ, ერთი ნახვით რომ მოეწონებათ ადამიანებს. Მოდით ნახოთ, შევხედოთ ახლა მისი გრძნობა, მისი მონატრება თქვენი, თქვენს მიმართ.
მისი გრძნობა თქვენს მიმართ, მისი მონატრება, აბა ვნახოთ. მისი მონატრება შეხედოთ. რამდენად ენატრებით მას. იცით, აქ იყო ურთიერთობა. Ძალიან ისეთი მჭიდრო, დიდი რომანტიული, ბედნიერი, ძალიან კარგი. Გრძნობების თანხვედრა, სულიერად, ფიზიკურად. Magram როგორ არის იცით, თითქოს სამყაროს ძალით უჭირავს აი ეს ურთიერთობა. Ai როგორც ყავარჯენი რომ არის ყავარჯენს რომ იყენებს ავანტყოფი, ხო? Რომ არ დავარდეს. Ai რაღაც თითქოს სამყარო ამას აკავებდა. Ai ამ ურთიერთობას რომელი ღაზის მხრიდან, ან თქვენი მხრიდან, ან მისი მხრიდან. Თქვენი გრძნობები ჩანს სავარაუდოდ უფრო მისი მხრიდან. Აბა შევხედოთ ერთი მისი მხრიდან. Მიმდინარეობს მეორე ვარიანტის გაშლა მამაკაცებისთვის. Ვნახოთ აბა მისი მხრიდან. Ნახეთ, მისი მხრიდან, მისი ნაბიჯების გადმოთმას საერთოდ არ ჩანს. Ის გაგვირდებათ, რა ზიზავთ, როგორ მოიმოქმედებთ, რას მოიმოქმედებთ, თქვენს ნაბიჯებს აგვირდება. Ძალიან დიდი მოთმინებით აგვირდება თქვენ წარმოიდგინეთ. Არის და არის ასე. Მოდით შევხედოთ მისი სურვილი ამ ურთიერთობის გაგრძელების. Ანუ როგორც ჩანს, ამ მეორე ვარიანტშიც არის დაპაუზებული ურთიერთობა. Მისი სურვილი ამ ურთიერთობის გაგრძელების. Აქ არის სიყვარულის ნაკლებობა, ნახეთ. Სიყვარულის ნაკლებობა, რაღაცა დასრულდა მის გულში. დასრულდა თქვენს მიმართ რაღაც მის, აი რაღაც ტკივილამდე მისული, რაღაც ტკივილია, იცით, გულის ტკივილი. Წენად შეიძლება იყოს რაღაც, რამაც მოკლა აი ეს ურთიერთობა. Აბა პერსპექტივა ვნახოთ მამაკაცებისთვის, პერსპექტივა ვნახოთ, ამდენად არის პერსპექტივა, რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა. Მისი ფიქრი, მისი დარდი. Და საერთოდ ამ ეს ურთიერთობა როგორ ჩანს, სტაგნაციური მდგომარეობა ჩანს, არც იქით, არც აქეთ. Და ვნახოთ მამაკაცებო, თქვენი პერსპექტივა სამომავლოდ და უშუალოდ ამასთან თუ არ გამოვა არაფერი, თქვენი პერსპექტივა სამომავლოდ შევხედოთ აბა. Თქვენი პერსპექტივა, პირადი ურთიერთობა, ახალი ურთიერთობა შევხედოთ. თქვენი დარდი ჩანს, თუ არ გამოხვედით ამ დარდიდან, თუ არ ჩაეხსენით აი ამ თქვენს ასე ვთქვათ ყოფილ სიყვარულს, მაშინ თქვენთვის არავინ არ გამოჩნდება და იქნებით აი ასე. Ვნახოთ აბა განელება ამ გრძნობების, დრო ყველაფრის მკურნალია. Კი ბატონო, აი აქ ჩანს თქვენი ენერგია, თქვენი რწმენა, თქვენი იმედი და ტრიუმფალური სვლა, რა თქმა უნდა. Თითქოს აი გამოცოცხლება ხდება, თითქოს რაღაცა მეორე სიცოცხლე, მეორე სუნთქვა გეხსნებათ. Აბა ვნახოთ ამ მეორე სუნთქვის გახსნასთან დაკავშირებით რა მოდის თქვენკენ. Ასაკის მიუხედავად თქვენ ჩანხართ ისევ ჭაბუკის შემართებით ფლირტის ხასიათზე და ვნახოთ რა მოდის აბა. Რაღაც ცოტა შენელებულია სიტუაცია. Აი ნახეთ, არის ესეთი ვარიანტი. Ჩანს ესეთი ვარიანტი სამომავლოდ თქვენ ცხოვრებაში, სადაც გინდათ შესვლა, მაგრამ თავს იკავებთ, რაღაცა თავის ადგება არ გინდათ. ეს იქნება აი ასეთი ვარიანტი. Აბა ვნახოთ, რამდენად გიღირთ ამ ურთიერთობაში შესვლა და თუ მოხდება. Აქ ქალბატონის მხრიდან არის ჩაკეტილობა. ისე თქვენ ჩანხართ, როგორც ნახეთ, როგორც ოჯახის мама. Როგორც ოჯახის мама, შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი мама. Და არა მარტო мама და შესანიშნავი მეუღლე, საერთოდ ეს мамаკაცი მე ძალიან მიყვარს, როგორც мамаკაცი, იმიტომ რომ ის არის ზოგადად, როგორ იცით, ოჯახის კაცია. მასზე დგას მთელი ოჯახი. ის არის მნიშვნელოვანი ფიგურა ოჯახში. Რაც არ უნდა იყოს მისთვის ოჯახი არის პრიორიტეტი. უმთავრესი. Აი თქვენ მისთვისაც საუბრობ, თქვენ ხართ სავარაუდოდ ეს მამაკაცი. Ვნახოთ აბა ბედნიერება თქვენ ცხოვრებაში.
მომავლიდან, როგორ ხედავს ტარო თქვენს ბედნიერებას მომავლიდან? Თქვენს ბედნიერებას მომავლიდან როგორ ხედავს? აბა ნახოთ. Არის დიდი პერსპექტივა, რვიანის კვერთხები ამოვიდა. Ეს არის პერსპექტივა, რომელიც თქვენ არ უნდა გაუშვათ ხელიდან. Perspectiva, aruna gaușat, dar da zurgi arși acțiot, tot am ceaivlis, icodet, ise ceaivlis rom, ai aseti perspectiva, ișuiet tuet le vadam, ișuietet. Nahotaba, rasmogitant es perspectiva. Rasmogitant es perspectiva, sam varos didișet, sam nagav, am asandagav și rebit, tot cum zandebit, da sau ceahebeli, mama gaci, șeiliba, ise varianti, romilic gamuștevat, când scorba și. Soret ai scalbat oni gost cu ani meori nachevari. Holo tu dau jache bolihart, mașin iseti urtir toba gecnebat am calbat ontan ai rogot tsolk mruli. Abam nahot șemdek rasmogitan te surtir toba. Hok, ideu grțel de varagat sa informația sa calbat oni am ovida, da, si șemdek. Moglet, ai est cu ani bednirba, sami anista se bi am ovida, romi perspectiva se mi anișneps. Самомало перспективазе беднийребазе эмоциури беднийреба сулиери беднийреба мамакацებისთვის вамбоб მეორე варианти сулиери беднийреба нахეთ მინდა გაჩვენოთ სამყაროს შეწევნა ჩანს დიდი დახმარება აი ესეთი სამი არგანი ამოვიდა ფაქტიურად პროგრამა შედგა შეგიძლიათ დასკრინოთ შეგიძლიათ ფოტო გადაუღოთ და შეინახოთ ჩემი თითები რომ არ გამოსდეს, ისე გადაიღეთ. აი ესე. გადაუღეთ, შეინახეთ მობილურში და არავის არ აჩვენოთ, ეს იქნება თქვენთვის პროგრამა. Ძალიან მალე თქვენს მომავალში გამოსდება ქალბატონი, რომელთა ურთიერთობაში სამყაროს თანადგომაც ჩანს. Და აი ასეთი სიტუაცია. Და ბედნიერად იგრძნობთ თავს. ხელახლა აღარ გავიმეორებ. Tu gândi că zustat rugurt armovtui, când ahviet video, dar mă usminet helahla. Mă gândi că ai este informația, e hot, kventvis, kalbat onepo, kalbat onepo, or variantat gaișalat, kventvis, taro, da, aset tema ze visa obret. Tkvens gare mucuase, adamian epse, an congratul irovne pepse, ho, vistanat scapt urtiertoba, vizedat picropt. Როგორ არიან განწყობილეს ადამიანებს თქვენს მიმართ ან კონკრეტული პიროვნება თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი და ასე შემდეგ. Საინტერესო ინფორმაცია მინდა გითხრა, საინტერესო ინფორმაცია იყო როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ, დაალაიქეთ, თითოეული თქვენი მადლობა პირველ რიგში თქვენთვის არის აუცილებელი, როცა კარგი ინფორმაცია მოდის. Titoli tkveni laiki, mnișnovania, arostis romopro, zustate imușaos. Titoli tkveni laiki, ce mtui saris, auzilebele, gurt sa motivația, dat aros arhis, armate bagani tare vistuis. Rače ehala personalura, aros gardis kašlas, minda șegasenot, ce mi telefonis numeri, hutic hratzhra, hutic vidi, švidi, sami, odhi, sami. Vimeoreb, hutic hratzhra, hutic vidi, švidi, sami, odhi, sami. Dami reget, dami mesiget, dau 4 sati, dat kventuis gavșalot, taro, kventuis shegit, hepse. Kventuis mușaups, șemdegi aplicațiebi, romelic umravlisobas apps, esenia Viberi, WhatsAppi, Skype, Telegrami, Messengeri, rače eheva Messengers, Facebook verdi, romelic dat chemi umravlisoba megobrebisa igunen, damatebulebi, da ik saubrobdit, ik shlidit taros, da ik kontaktobdit. Is Facebook გვერდი აღარ არის, დაიხურა რაღაც მიზეზების გამო და ეხლა გვაქვს სხვა Facebook-ი, რომლის მისამართით წერია ვიდეოს ქვემოთ. Და ქვია ტაროს სამყარო ან ტაროს გვერდი. Გადმოდით აქეთკენ, გამომიგზავნეთ მეგობრობა და დაგიმატებთ და გავაგრძელოთ კონტაქტი ამ Facebook ამ Messenger-ში. Ასე რომ შემოკარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, მშვიდობიანი დღე ქონოთ და მშვიდობიანი და ბედნიერი მომავალი ქონოთ. Მომავალ შეხვედრამდე.